საქმეს აღამოს ვაგრძელებთ. საერთაშორისო სიახლეებით და ერთ-ერთი მათგანი უკავშირდება უკრაინის მთავრობას, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება ვალის გადახდის დროებით შეჩერებასთან დაკავშირებით და ეს ახალი შეზღუდვა გაგრძელდება 1 ოქტომბრამდე. ვალის გადახდის შეჩერება, რა თქმა უნდა, ერთპიროვნული გადაწყვეტილება არ არის, ამას უნდა დაეთანხმონ საერთაშორისო დონორები და ინვესტორები, ანუ ის ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე შეიძინეს უკრაინის ხელისუფლების მიერ გამოშვებული ობლიგაციები. თუ კი ისინი თანხმობას გამოაცხადებენ ამ ინიციატივაზე, მაშინ გადახდის პერიოდი დროებით გადაიწევს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ უკრაინას ძირითანხის დაბრუნება, რომელიც უწევდა რეალურად უახლოეს თვეებში, გადაიწევს რამდენიმე თვით ან შესაძლოა წლითაც, თუ კი ამაზე ინვესტორები დათანხმდებიან. საერთო ჯამში მათი კალკულაციით საუბარი არის დაახლოებით 20 მილიარდი დოლარის მომსახურების გადავადებაზე, რასაც სავარაუდოდ წესით ინვესტორები დათანხმდებიან, რადგან ეს ინვესტორები არ არიან, რა თქმა უნდა, საცალო ინვესტორები. აქ საქმე გვაქვს სახელმწიფოებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მათ შორის ევროკავშირთან, ნატოსთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და სხვა მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ აქტორებთან. თავად გადავადების გადაწყვეტილება, რომელსაც ახლა უკრაინის მთავრობა იღებს, რა თქმა უნდა, ნეგატიურად აისახება საბოლოო ჯამში ქვეყნის საკრედიტო რეიტინგზე, რადგანაც ეს ტექნიკური თვალსაზრისით ნიშნავს დეფოლტის გამოცხადებას, თუმცა ამ დეფოლტზე უბრალოდ თანახმა არიან ინვესტორები. მსგავსი გადაწყვეტილების მიღება უკრაინას აქამდეც მოუწია, კერძოდ 2014 წელს, ყირიმის ანექსის პერიოდში, როდესაც ქვეყანაში უბრალოდ ეკონომიკური კრიზისი მძვინვარებდა და ახლა უკვე, როდესაც უკრაინის ომი რამდენი წელია ფაქტობრივად მიმდინარეობს. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში იმაზე მიუთითებს, რომ უკრაინის მთავრობა ცდილობს ახალი პირობების შემოშავებას ინვესტორებთან, ახალი დაფინანსების ჩარჩოს ფარგლებში, რომელიც, როგორც წინასწარ ვიცით, წინასწარ არის შეთანხმებული ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ის ვითარება, რომელიც უკრაინაში ომის დაწყებით შეიქმნა, გარკვეულ ეკონომიკურ პრობლემებს უქმნის როგორც უკრაინას, რაც პრინციპში შენახსენე, ასევე რუსეთს, რომელსაც უწევს, რომ ცოტა არასტანდარტული გადაწყვეტილებები მიიღოს მის ეკონომიკურ მოწყობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ყველაზე ერთ-ერთი უმთავრესი პროდუქტის ჭრილში, რომელიც არის ნავთობპროდუქტები, ანუ იგივე ბენზინი, საწვავი, მარტივად რომ ვთქვათ, რადგან დღეს გახანგრძლივდა, უფრო სწორად ამოქმედა ისევ ბენზინის ექსპორტის აკრძალვა, რომელიც კომენდებს ოქტომბრის შათვით. ეს გადაწყვეტილება ჯერ კიდევ მარტში იქნა მიღებული თავის დროზე, მოგვიანებით ის დროებით მაისში შემცირდა, უფრო სწორად გაუქმდა დროებით და მოგვიანებით ისევ ამოქმედა. ყველაფერი ეს უკავშირდება ქვეყანაში არსებული ბენზინის, ანუ ქვეყანაში არსებული საწვავის ბალანსირებას, რადგან ცხადია, ქვეყანა არის ექსპორტიორი, ქვეყანა ძალიან დიდი რაოდენობით საწვავს ყიდის, მაგრამ ამავდროულად საწვავი მას შიგნით, ქვეყნის შიგნითაც სჭირდება. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ძალიან რთულია ამის დაბალანსება ომის პერიოდში, რადგან ერთი მხრივ საწვავის დანახარჯის ბალანსირებაც არის ძალიან რთული და მეორე მხრივ შემოდინებებიც არ არის ისეთი, როგორც იყო მეთომეთე სანქცირებული ქვეყანა, ამის გამო უწევს სწორედ თავარი რესურსის იმპორტ-ექსპორტის დაბალანსება და ერთ-ერთი გადაწყვეტილება არის ის, რომ აიკრძალოს დროებით გატანა სწორედ ამ საწვავისა რიგ ქვეყნებში. აქ ცხადია, ყველა ქვეყანა არ იგულისხმება, მაგრამ უმეტეს ქვეყნებში ეს ასე არის და ამ ქვეყნების ჩამოთვალში ხდება საქართველოს, სადაც ვერ შემოვა ამ პერიოდის განმავლობაში რუსული ბენზინი და, როგორც ვიცით, ჩვენ რუსული ბენზინი ისედაც არის საქართველოს ბაზრისთვის ერთ-ერთი მთავარი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო პერიოდში არსებობდა ეს შეზღუდვა, იმპორტიორები გადაეწყვდნენ სხვა ბაზრებზე, რადგან ვიცით ჩვენ, რომ რუსული საწვავის ერთადერთი უპირატესობა პრინციპში ის არის, რომ ის არის უფრო იაფი შედარებით სხვა საწვავებთან, რადგან სტანდარტების დონეზე, ну, ფაქტობრივად არ არის განსხვავება, შეგვიძლია იდენტურად ჩავთვალოთ, ხოლო ბოლო პერიოდში განსხვავებაც კი მაინც დიდი არ არის რუსულ ნავთობსა და სხვა ტიპის ნავთობებს შორის. შესაბამისად, აღარ არის რენტაბელური მაინცამაინც რუსეთიდან შემოტანა, ანუ სხვაობა მაინცამაინც დიდი არ არის. ამის გამო გარკვეულწილად შემცირებულია რუსული ბენზინის წილი საერთოდაც საქართველოში, მაგრამ და ცხადია, იმპორტის აკრძალვის, ექსპორტის აკრძალვის ფონზე უფრო სწორად, ის კიდევ უფრო შემცირდება და საბოლოო ჯამში ვთქვათ ისიც, რომ საერთო ჯამში 2024 წლის პირველ ნახევარში 622 მილიონი დოლარის ბენზინ ნავთობპროდუქტები არის შემოსული, აქ ნავთობპროდუქტები
ქვეყნებში ძირითადად საწვავი გულისხმობს, სწორედ რადგან ნავთობის გადამუშავებელი საწარმო აქ არ არის. რაც გაცილებით მეტია ვიდრე შარშან ამავე პერიოდში, როცა დაახლოებით 500 მილიონის საწვავი იქნა შემოტანილი. ხო, აქვე ისიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს შეზღუდვა არ ეხება არავითარ შემთხვევაში ნედლ ნავთობს, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ძირითადად ორ ბაზარზე ყიდის, ჩინეთსა და ინდოეთში. შესაბამისად, რუსეთის საბიუჯეტო შემოსავლებს ეს დიდად არ დაარტყამს, რადგანაც რუსეთი პირველ რიგში არის ნავთობის ექსპორტიორი და არც რაფინირებული საწვავის ექსპორტიორი. დროა გადავინაცვლოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული გასული 24 საათის განმავლობაში. ეს უკავშირდება ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურ რეზერვს, რომელმაც, როგორც მოსალოდნელი იყო, რეფინანსირების განაკვეთი ამჯერად უკვე საბოლოოდ ბოლოჯერ დატოვა უცვლად 5.5%-იან ნიშნულზე. ბოლოჯერ იმიტომ ამბობთ, რომ ფედერალურ რეზერვის ხელმძღვანელი ჯერომ პაველი, როდესაც სიტყვით გამოვიდა, მან უკვე ფაქტობრივად 100%-ით დაადასტურა, რომ მომდევნო შეხვედრაზე, ანუ მომავალ თვეს, უკვე ფედი რეფინანსირების განაკვეთს შეამცირებს. თავად ეს ინტერვენცია 25 საბაზისო პუნქტი იქნება, 50 იქნება, 15 თუ მაგალითად 100, ეს წინასწარ არ ვიცით, მაგრამ ანალიტიკოსების პროგნოზი ძირითადად 25-დან 50-ის დიაპაზონშია, რაც ზოგადად ითვლება ჯანსაღ კორექციის მაჩვენებლად, თუ კი რაიმე რადიკალურ ნაბიჯებთან და ცვლილებებთან არ უქნება საქმე. ფედის ხელმძღვანელმა, რა თქმა უნდა, მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებზეც ისაუბრა. მისი შეფასებით, ქვეყანაში არსებული ინფლაციის მაჩვენებელი არის დამაკმაყოფილებელი და ასევე საკმაოდ კარგი შედეგები ფიქსირდება უმუშევრობის დონესთან დაკავშირებით, რომელიც საშუალოდ ქვეყანაში არის 4%-ის ფარგლებში. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ ფედერალურ რეზერვის გადაწყვეტილების დაანონსება ინვესტორების მხრიდან იქნა პოზიტიურად მიღებული, სწორედ ამიტომაც დღევანდელი სავაჭრო სესიის გახსნის პერიოდში ვიხილეთ საფონდო ბირჟებზე აღმოსვლა, თუმცა მას შემდეგ ისეთი ყარტალური შედეგები გამოქვეყნდა ზოგიერთი კომპანიის მხრიდან, რომ ვითარება შეიძლება ითქვას, რომ გავარესდა, მაგრამ საერთო ჯამში მაინც განწყობა ამერიკული კაპიტალის ბაზრის მიმართ ჯერჯერობით სოფლიოში არის ძალიან პოზიტიური. კი, ფედთან ერთად რეფინანსირების განაკვეთის შემცირებისთვის და პრინციპში უკვე შეამცირა გადაწყვეტილება მიიღო ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა, რომელიც არის სწორედ ამ ქვეყნის მთავარი ფინანსური მარეგულირებელი. 25 საბაზისო პუნქტით შემცირდა რეფინანსირების განაკვეთი და გახდა 5%. ეს არის პირველი შემთხვევა 2020 წლიდან 4 წლიან პერიოდში, რაც შემცირდა რეფინანსირების განაკვეთი ამ ქვეყანაში, ანუ შესაბამისად კაპიტალზე წვდომა გაერთიანებულ სამეფოში გაიაფთა. ნუ, მაგრამ მაინც გაიაფთა. თავის დროზე ყველაფერი ეს იყო დაკავშირებული მაღალ ინფლაციასთან, რომელიც ჯერ კიდევ პანდემიის დროს დაიწყო. პანდემიის დროს გაერთიანებულ სამეფოში განსაკუთრებით გაუჭირდათ გამკლავება იქ არსებული საჯარო სტრუქტურიდან გამომდინარე. NHS-ი არის ორგანიზაცია, რომელიც ჯანდაცვას კურირებს გაერთიანებულ სამეფოში და მაინც კარგად ვერ გაუმკლავდა. იქ დაფინანსების საკითხებიც იყო, სხვა ტიპის კითხვებიც იყო და ამ ყველაფრის ფონზე მოკლედ მოხდა ისე, რომ გაუჭირდა და მთელ ქვეყანას და ინფლაცია გაიზარდა და შესაბამისად მიიღეს გადაწყვეტილება გაზრდის, მაგრამ ახლა უკვე როგორც გაერთიანებული სამეფო, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ფაქტობრივად ყველა სხვა ქვეყანა უკვე მზად არის იმისთვის, რომ დაიწყოს შემცირება რეფინანსირების განაკვეთისა. დაიწყოს შემცირება, რომელიც ავარაუდოდ ყველაზე მეტად გაუხარდებათ მსხვილ კომპანიებს და ზოგადად კორპორაციულ სექტორს. ამ სექტორის ხსენებაზე უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან მსხვილ კომპანიაზე, რომელმაც გასული 24 საათის განმავლობაში გამოაქვეყნა კვარტალური შედეგები, რომელიც აღმოჩნდა არამარტო უბრალოდ კარგი, არამედ შეიძლება ითქვას, რომ ფენომენალური. მეტაზე გვაქვს საუბარი Facebook-ის, Instagram-ის, WhatsApp-ის, Metaverse-ისა და სხვა ინოვაციური პლატფორმების მფლობელ კომპანიაზე, Zuckerberg-ის მიერ დაფუძნებულ ტექნოლოგიურ გიგანძე, რომლის მოგებაც მიმდინარე წლის მეორე კვარტალში გაიზარდა 73%-ით. ეს არის კოლოსალური ნახტომი და საერთო ჯამში მოგებამ შეადგინა 13.500.000.000 დოლარი. ასე შედეგს არ მოელოდა არც თავად მეტა, არც Wall Street-ი, არც ანალიტიკოსები, პრინციპში არც არავინ. ამიტომაც საფონდო ბირჟაზე ამ წუთებში ვხედავთ მეტასთან მიმართებით დაახლოებით 8%-იან ზრდას, რაც ასეთი მასშტაბების კომპანიისთვის, რომლის კაპიტალიზაცია 1.2 ტრილიონ მილიარდის ფარგლებში მერყეობს, ძალიან ბევრია. ჩავთვალეთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთი ქვეყნის მთელი ენერგია პროდუქტი უბრალოდ დაიმატა უბრალოდ. ძალიან მარტივად შეგვიძლია ამის თქმა. ასევე გაზრდილი არის კომპანიის შემოსავალიც, რომელმაც მეორე კვარტალში შეადგინა 39.1 მილიარდი დოლარი და აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ერთ აქციაზე შემოსავალი არის დაახლოებით 5 დოლარის ფარგლებში. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, შემოსავლების ზრდა თავისი არსით მოიცავს ტექნოლოგიურ კომპანიების მხრიდან ხარჯების ზრდას და ხარჯებს სავარაუდოდ მეტაში მოელიან 99
მილიარდის ფარგლებში, ან უფრო მეტად 100 მილიარდის ფარგლებში, აქედან ძალიან დიდი ნაწილი წავა კაპიტალურ დანახარჯებზე, ეგრეთ წოდებულ კაპექსზე და ასევე საკმაოდ დიდი მოსულობა არის განკუთვნილი ხელოვნური ინტელექტის განვითარებაზე, რომლის მიმართულებითაც ვიცით, რომ Meta არის ერთ-ერთი გლობალური ლიდერი. ასევე სხვადასხვა ხარჯები რეკორდულად არის გაზრდილი Reality Labs-ის მიმართულებით. ეს გულისხმობს Metaverse-ის დეპარტამენტს, რომელიც ამ გრანდიოზულ და ინოვაციურ პროდუქტზე თუ პროექტზე მუშაობს, რომლის დღისშუქი ჯერჯერობით არ გვინახავს, არ ვიცით ის როგორია და რანაირია, მაგრამ ფაქტია, რომ მხოლოდ და მხოლოდ მეორე კვარტალში ამ დეპარტამენტმა დახარჯა 4.5 მილიარდი დოლარი. რაში ხარჯავს ზუკერბერგი ამ თანხებს და რა გამოუვა მას საბოლოო ჯამში, ამას მხოლოდ და მხოლოდ დრო გვიჩვენებს.